დამდგარიყო ზაპარიყო სიმღერის და სიცილის დრო დამდგარიყო ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო აღარ იყო. მოგესალმებით უფროსი ტელემაყურებლებო, მე ნინი ბებიავა, ვკითხულობ წმიდა ძოძუნას. შემოდგომის თბილი დღე იდგა. თაგვებს ჭირნახული ეჩალაკებინა და მოცრილებულ ლაღებულს გაეჩაღებინა. უშვილებელ კაკალს ხან აქეთ ისვებდნენ ხან იქით. გადაჰქონდათ ორღობიდან ორღობში, ბინიდან ბანზე, გორდიდან გორდზე. დიდი გნიასი და ჟრიამული იდგა. მაყურებელი შეძახილებით ამხნევებდა თავის გუნდს. ბებერი თავადი თავის სახლის აივანზე გამობრძანებული იყო და თვალს ადევნებდა თამაშს და გრძელტარიან ყანოს ნება-ნებას უტავდა. ამ დროს მოგურთალთა ზრდა-ხორა დადგა. ვინ არ ცდილობდა ხელში ჩაეგდო კაკალი, მაგრამ ყველას გულადმა წოწუნამ აჯობა. მოიტაცა კაკალი და წინ გაიჭრა. გონს მოსული მოგურთულნი უკან დაედევნენ გაქცევას. მაყურებელი დაიძაბა. ველავდა მშვენიერი წუნა, იგი სხვებთან ერთად დიდი კაკლის ქვეშ იდგა და გულს ელოდა რა მოხდებოდა. წუწუნას მეგობრები ამხნევებდნენ. არ იქა წუწუნა არ გაჯობონ. მოდი წუწუნ, მიდი. ამ ყიჯინასა და შეძახილებაში წუწუნამ ლელო გაიტანა. ხალხმა შვებით ამოისუნთქა. უშმედურ გამარჯვებულს შემოეხმნენ, ხელში აიტაცეს, ულოცავდნენ აქებდნენ. დამარცხებულნი დაღვივდნენ. წუწუნამ კაკალი წუნას მიართვა, თაგუნა გაინაზა და გამარჯვებულს მოკრძალებით ჩამოართვა კაკალი. აივანზე გადმომდგარ ბებერმა თავადმა წუნას დანახვაზე თვალებზე დაეჭყალა. ეს რა კოხტა ვინმე ყოფილაო და მხარს უბრძანა. ის ლამაზი თაგუნა აქ მომგვარეთო. წუნამ და წრუწუნამ ხელი ხელს ჩაკიდეს და წისქვილისკენ გადაუხვიეს. როცა განმარტოვდნენ, წრუწუნამ წუნას გული გადაუშალა და სთხოვა. წუნამ თანხმობის ნიშნად თავი ნაზად დახარა. მშობლებმა და ახლობლებმა დიდად გაიხარეს წუნას და წრუწუნას ბედნიერებით. გაჩაღდა ქორწილი, აჭყიპინდა ზურნა და გარი. მოქეიფეთო სიმღერაც ასას წვდებოდა. ცეკვავდა მეფე დედოფალი, მასთან ერთად ცეკვავდნენ ყვავილები, ხეები, მთელი ქვეყანა. წუნას და წუწუნას ბედნიერების სიხარულით ფეხზე აღარ იდგნენ. ხმაურზე ბებერმა თავადმა სასახლის აივნიდან გადმოიხედა და იკითხა: რა ამბავიაო? წუნა და წუწუნა ქორწილიაო, პასუხეს მსახურებმა. ჰაით, თქვენ არ ამზადებო, ხომ გითხარით ის მშვენიერი თაგუნა მე მომგვარეთ მეთქი, იქუხა თაგუნამ. გაიხსენდა ფეთებული მსახურები მექორწინეებს მიეღნენ და კატისავით დაიკნავლეს. შიშით თავზარდაცემული თაგვები ფაცხა-ფუცხით გაიფანტნენ. წუნას გული შეუყონდა. გულწასული პატარძალი წრუწუნამ ხელში აიტაცა და გაიქცა, მაგრამ წინ თავადის მსახურნი გადაეღობდნენ და ლამაზი წუნა მეფეს ხელიდან გამოსტაცეს. წრუწუნა კი ქვევრში ჩააგდეს. აუზაური როცა მიწყნარდა, თაგვები სამალავიდან გამოძვრნენ და მეგობრის საშრელად მოცვიდნენ. ქვევრში კუდებით ჩაეკიდნენ, წრუწუნა ზევით ამოიყვანეს. ლამაზი წუნა მსახურებმა ბებერ თავადს მიჰგვარეს. სასოწარკვეთილ წრუწუნას თავისი ქალაქელი მეგობარი მჭედელი ფრიცხელა მოაგონდა და ქალაქისკენ მოკურცხლა. მიეჭრა მეგობარს და შესძახა: მიშველე ფრიცხელ ვიღუპები, ბატონმა ქორწილიდან სიცოცხლე მომტაცა. წრუწუნა გულწასული დაიცა ფრიცხელას ფეხთით. ფრიცხელამ მეგობარი ფეხზე წამოაყენა და უთხრა: ჩემი თავი მოგიკვდეს თუ შენი საცოლე ხვალვე არ ჩაგაბარო. იმ ღამეს ფრიცხელამ და მისმა მეგობრებმა წრუწუნა გულზე დარდის გადასაყენად ტივზე მიიწვიეს და ლხინითა და ქეიფით ცდილობდნენ მის გართობას. განთიადისას კი ყველანი თავადის სასახლის წინ იდგნენ და წრუწუნას უმღეროდნენ. ლამაზმა ტყვემ ფანჯრიდან გადმოიხედა და წრუწუნა და მისი მხლებელნი რომ დაინახა, ხსნის იმედი მიეცა. ამ დროს თავადი შევიდა. წუნასთან და შეიცადა მიალერსებოდა, მაგრამ წუნამ ახლოს არ გაიკარა ბებერი თავადი, ხელი ჰკრა და თავადმა და მის დასახმარებლად შემოვარდნილმა მოვრეებმა იატაკზე მოადინეს ზღართანი. უცებ გაცხარებულ თავადს სიმღერა შემოესმა და ფიცხელავ გავარდა აივანზე. რაო ვითომაო, რა გინდათ? გადასძახა მომღერლებს. ერთი ხანდაზმული სტუმარი წინ წამოდგა და თავადს თავაზიანად მოახსენა: ამაღამ ქორწილი გვაქვს და წრუწუნას საცოლე გაანთავისუფლეო. თავადი აღშფოთდა: ეს როგორ გამიბედესო? სასწრაფოდ მოიხმო მსახურები და მსახურებმა მოციფული პანღულით გააძევეს. გაბრაზდა ფიცხელა და თავადს თვითონ ეწვია: გირჩევ ბატონო, პატარძალი დაგვიბრუნო. გააფრთხილა ფიცხელამ თავადი, თორემ რაც მოდება საკუთარ თავს დააბრალებ. ბებერი თავადი გაჯიუტდა მსახურსა და მოურავს უბრძანა დაუპატიჟებელი სტუმარი სახლიდან გაეგდოთ. მერე შინ შებრუნდა და ტკბილევლითა და ალერსით შეიცადა წუნას მოტყუება, მაგრამ ამაოდ. მთელმა სოფელმა სასახლესთან მოიყარა თავი. ხალხი ბობოქრობდა, თავადს ენუქრებოდა. ვინ ორთითით, ვინ ხმლით, ვინ კიდევ კეტებით შეიარაღებულიყო და სასახლეზე მიიწევდა. შეშინებულმა მსახურმა დაიყვირა: არ იქა ბატონო, თავს უშველე, მთელი სოფელი ჩვენზე სამწვრო დამხედრებულა. წუნა დამალეთ, ბიჭებს დამიძახეთ. დაიღრიალა თავადმა. სად იყო და სად არა? წრუწუნა და ფიცხელა თავიანთი რაზმით სასახლეში შეიჭრნენ. გაჩაღდა ხელჩართული ბრძოლა. თაგვებმა ბოროტი თავადის სასახლე დაარბიეს. პატარძალი წუნა ტყვეობიდან იხსნეს და სიმღერის წამოუყანეს. თავადი და მისი მსახურები კი სამაგალითოდ დასაჯეს. მოდიოდა სოფლისკენ ბედნიერი მეფე პატარძალი. უკან გამარჯვებული მაყრიუნი მოჰყვებოდა. თაგვებმა ჩინებული ქორწილი გადაიხადეს, მათი მხიალებაცას სცუდებოდა. ახლა კი ძვირფასო ტელემაყურებლებო, ცისკარას და სის წევრები შემოგთავაზებთ ჩვენს მიერ განხორციელებულ სპექტაკლს წუნას და წრუწუნას. სადაც წუნა ვიქნები მე, ნინი ბებიავა, წრუწუნა გეგი კალანდაძე, ბებერი თავადი დავით ჯიქია. ჩემი მეგობრები შეასრულებენ სხვადასხვა როლებს. ჩვენ წუნას და წრუწუნას სხვანაირად შემოგთავაზებთ. თუმცა ქარგა იგივე იქნება, რაც ზღაპარში წერია. მაგრამ გამოვიყენებთ ეპიზოდებს ქართული ფილმებიდან ქეთო და კოტე. რაც გინახავს ვეღარ ნახავ. რა ჭერ ჩემო სიყვარულო და წუნა და წრუწუნა და მაშ ასე ვიწყებთ სპექტაკლს. ზღაპარიკო, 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 სიმღერის და სიცილის დრო დამდგარიყო, ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო, აღარ იყო. გაუმარჯოს წრუწუნა! არ მივიღებ! მე შენ ამას არ შეგარჩევ, წრუწუნა. ჩემი წუნა, ჩემი გზა. ყოჩაღ წრუწუნ, მაგრამ ჩემ დროს რომ ლელო იყო, წრუწუნ, მე რომ შენ ხელა ვიყავი, ისე სულ სხვანაირი ლელოები გამქონდა. გაპარულო ნესუხრები. ნუ მაწალებ, ო? გაწალებ კი არადა. ჩემი უნდა გათვლე მიმალე შენ მიყვარე. გული ხაზი წყვილივა ბიჭო და გამაგონე. დავლებული უშენობით მე ტებაზე ცხვირისალია. რა გიყო რა მიყო აღარ ჩემი ბრალია. ჩემი უნდა გახდეს შენი კი არა ბაჭაჩებსა. ბიჭო გრას მეკითხე მიზანი იქნება ბაჭებსა. ვარადი ვარარარო. შენ ბატონზე უნდა გაგატყუო. არ მინდა პაპი. შენ მხოლოდ ბატონის შესაფერისი ხარ. პაპი, გეხვეწები რა, არ მინდა. წუნა, ცოლად გამომყევი. ჩემი წუნა მარტო ბატონს უნდა მივათხოვო. მე მოგვტაცებთ. პაპი, მე წრუწუნა მიყვარს, არ მინდა ბატონი. დღეს წუნას და წრუწუნას ქორწილია. ღმერთმა დაგლოცოთ და სიყვარულს გაუმარჯოს. გაუმარჯოს წუნას და წრუწუნას. პაპი, შენი წუნა ბატონს უნდა მიუგვარო. რათ უნდა მიჰგვარო? შენი წუნა ჩემ ბატონს ცოლად უნდა. ჰო, ჩემი წუნა მარტო ბატონის შესაფერისია. ვა! ეგ როგორ, წუნა ხო წრუწუნას ცოლია. ეგ კაცობაში არ მე ჩემ ცოლს არავის არ ვატან. დაასხით. უპატარძლო ქორწილია. კარგი წრუწუნ, წუნას მაინც დავირგმევ. რა შურები წრუწუნ, მიახური ხომ არ ხარ ამ ქუჩად მეორედ რომ მოხვიდე. წრუწუნ, ვაჟკაცი არ ხარ, იბრძოლე, მოკიდე წუნას ხელი და წამოიყვანე. მე მივალ ბატონთან, მე ხომ უსტა ბაში ვარ, თხოვ ბატონს და გამომატანს წუნას. ბატონი არ გამოგატანს, ბატონმა ქალი წაიყვანა, სხვა რამე უნდა უთხრა უსტაბაშო. მივალ და ვეტყვი რომ ჩემ წრუწუნას ქალი შეყვარებია და უნდა გამომატანო. ფიცხელ, არც მასია საქმე, დამიჯერე. მე უსტაბაში ვარ და მე ვიცი რაც უნდა ვთქვა. მე წავალ ბატონთან. კნეინაჯან, მე მოვსულ ვარ. როგორ ხართ? კნეინაჯან, ბატონი მინდოდა. ვინა ხარ? ჩემ მეგობარს ერთი ქალი შეყვარებია და ის ქალი თქვენ გყავთ. ბატონი მინდოდა. რაო რაო ვინა ვარო? რა ტყუილა ვილაპარაკე, ვერაფერი გავაგებინე. რაო რაო რა მინდაო? მოურავო, ყური მომიტანე. ახლა მითხარი ვინა ხარ, რა გინდა? ეგ რა არის, ყანწი? მითხარი რა გინდა? ჩემს მეგობარს წრუწუნას ქალი შეჰყვარებია. მერე მე რა ვქნა? ხო და ის ქალი თქვენ აქ გყავთ. ვინ ქალი? წუნა. ვინ არის წუნა? ვინა ხარ? რა გინდა? მე უსტაბაში ვარ. მერე რომ უსტაბაში ხარ? ჩემ მეგობრის წრუწუნას საცოლე წუნა უნდა წავიყვანო. ვერ მოგართვინ. აი ეგერ კარია. წადი. მასე ვერ წავალ, მთელი ქალაქი მე მელოდება. მოურავო, კოსტაია, მოდი გაათრიე აქედან. გაათრიე რა, ძაღლი ვარ? მე წავალ და გიჟებს მოგიყვან. წრუწუნ, ცხვირი ნუ ჩამოგიშვიო. მოდი წუნას მოვტაცოთ. მოდი წუნას ვუმღეროთ. მოდი ერთი მუხამბაზი ვუმღეროთ. ხო და სიყვარულს გაუმარჯოს და ერთი კარგი მუხამბაზი ვუმღეროთ. შენ დაგეძებდი რა თუ ბინდია ავად გულში ცეცხლი მგონი ისიც შეყორებულია, ხო იცი? ნახე, ვარსკვლავებს უყურებს. ექიმობას თუ გავიწევ მადლია დაილოცო შენი სოფლის ნათლია ექიმობას თუ გავიწევ მადლია დაილოცო შენი სოფლის ნათლია. ვიყავი ბატონთან. ასეო, ისეო, შენი დიდი ხათრი მაქვს, მაგრამ ქალს ვერ გაგატანთო. ვახ მე! ქალს ვერ გაგატანთო? რა ვქნათ უსტაბაშო? რა ცხვირი ჩამოგიშვია წრუწუნ? ხანუმა აქ არა გყავს? ხანუმა სიყვარულის მხსნელი. ხანუმ რა ხმა გაგიკმედია? ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. ეს გვრიტები ერთმანეთს არ უნდა დავაშოვოთ. აა, ყარაჩოღელები არა ხარ? რასაც გეტყვით გააკეთებთ. ეს ერთი. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. მეორე. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. მესამე. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. ჩუმად, ჩუმად, არ ვინ გაგვიგოს. რა მაგარი ხარ ხანუმ? აბა რა გეგონათ? მე თქვენ უსტაბაში ხომ არ გგონივართ საქმე ვერ გავაკეთო. რამდენს ლაპარაკობ ხანუმ, მოდი საქმეს შევუდგეთ. შევუდგეთ. აი, შენი ძალი მოგიყვანე. გლეხის ქალი შემოგაპარეს. გლეხის ქალი შემოგაპარეს. გლეხის ქალი შემოგაპარეს ძლა. საწყნარ კიდე გამატარე. ეს ჩემი საცოლია, დედა. რძალია, რძალი! დაგვლოცე, დედა. ჯანდაბას თქვენი თავი. დამილოცნი ხართ. მადლობა, დედა. გლეხის ქალი შემოგვაპარეს. გლეხის ქალი შემოგვაპარეს. ხო, გლეხის ქალი შემოგვაპარეს. აბა, აბა, გლეხის ქალი შემოგვაპარეს. ქორწილია, ქორწილი. რაღაც შეცვლილ ხარ, ჩემო წუნა. დიახ, მამამ მე რომ პარიზში წამიღო, ქართული სულ დაგავიწყდა და გავს სხვანაირდი კიდეც. გაუმარჯოს მეფე პატარძალს, მოდი და ქორწილი დავიწყოთ. ვისია ქალი ლამაზი. ბატონო, ბატონო, მოგატყუეს, ქალი წაგართვეს. როგორ თუ მომატყუეს? მაშ ეს ვინ არის? ეს ხომ ის არ არის? მაშ ვინ არის? ეს ხომ ხანუმაა, წრუწუნას და წუნას სიყვარულის მხსნელი. ხანუმა? შეგიცვალეთ ბატონო, ეს ჩვენი გეგმაა. ხანუმა? მაშ რა გეგონა ბატონო? გეგონა რომ წუნას შენ დაგიტოვებ და სიყვარულს არ ვიხსნიდით? დიახ, ხანუმა ვარ. მაურაო! წუნა უნდა დავიბრუნოთ! დაქორწინეთ მას? ქორწილია, ქორწილი. წუნა და წრუწუნა შეუყვნენ. ხანუმამ გაიმარჯვა. ხანუმა არის წუნას და წრუწუნას სიყვარულის მხსნელი. ბოროტება დამარცხდა. აბა რა ეგონა ბატონს, სიყვარულს დაამარცხებდა? უამი ზეიმობს! სინათლემ გაიმარჯვა ბოროტებაზე. სიყვარული თავად უგარია. ჭირი იქა. ფხინი აქა. ქატო იქა. ქვილი აქა. სიკეთემ გაიმარჯვა. ბოროტება დამარცხდა. უფალი ყოველთვის იმარჯვებს. დღეს ვერ ესროლა, იმედია მოგეწონათ. შემდეგში ჩემი კოლეგები უფრო საინტერესო ზამბრებში მოგთავაზებენ. ასე რომ უნდა გველოდეთ რაღაცის დროს. მე გახვიდეთ ნანი გობია. ნახვამდის. ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო, აღარ იყო. ზაპარიკო, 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 სიმღერის და სიცილის დრო.